Irakli Gharibashvili შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიუროს ხელმძღვანელობას შეხვდა. Სამინისტროს ინფორმაციით, მხარეებმა ურთიერთთანამშრომლობის გაღრმავების, ტექნიკური და ინტელექტუალური მხარდაჭერის პერსპექტივები განიხილეს. Ოფიციალური ვიზიტის პარგლებში მინისტრი ესაუბრა შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩევლის დოქტორ ელიზაბეთ შერვუდ რანდოლფს. Irakli Gharibashvili მას საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში განხორციელებული ცვლილებები და დაგეგმილი რეფორმები გააცნო. ამერიკის შეერთებულ შტატებში შინაგან საქმეთა მინისტრის სამუშაო ვიზიტი 1 თებერვალს დასრულდება. შეხვდა გამოძიების ფედერალურ ბიუროს ხელმძღვანელობასთან და ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლის სააგენტოს ხელმძღვანელობასთან. ჩვენ განვიხილეთ ურთიერთთანამშრომლობის საკითხები. მათ აღვითქვეს სრული მხარდაჭერა მიმდინარე პროექტების განხორციელების საქმეში. მათ გავაცანი მიმდინარე რეფორმების თაობაზე, მგონა საუბარი ამის თაობაზე. Და ჩვენ დავსახეთ გზელვადიანი სამოქმედო გეგმა, როგორც ტექნიკურ, ასევე ინტელექტუალურ საკითხებში.